მთავარი მისიაა უქომაგოდ საქართველოს. სტადიონზე ისე არ შეხვიდეთ, სანამ საქართველოს ნაკრების ფეხბურთელთან ერთ-ერთი მაინც არ გადაიღებთ სელფს. ამას რო დავიჭერ, ეხა რო ვუჭერთ ამას და ის სახეზე უნდა ვივარჯიშოთ, რომ აი შენ რომ მიდიოდი სადაც რო გაჩერდე და პრობლემა არ იყოს, ანუ ისეთი სახე რო არ გვქონდეს. ესე სახე რაღაც, ანუ ღიმილიანი. ხო, ბაზარი არა. აი ესე, აი სახე დამამუღამები. არა. ძალიან რთულია ბიჭო, სახის მოჭერა. აუ მზე. იმენა სახეს ნახე. რამდენი ხანი ნახევარი საათი რო ვიდე ესე? ცოტა რთულია, მაგრამ ვიზამ. მოდი, ფეხბურთელი არ გააჩერებს აქ მანქანას. ვიღაცა მიიყვანს და დატოვებს მანქანას. მე ჩავედი ისე დაბლა. არა? არა, მაშინ შეგით უნდა შევარდეთ. არა, არ შეიძლება. მაშინ დაბლა უნდა ჩავიდეთ. აი კაცო, ოდნავ კაი მანქანას. ოდნავ კაი მანქანას ვზადებთ ხედავთ რო აქ მოდის, ეგრევე ვშლით პაკეტს, პაკეტს, ეგრევე წამიერად. ვინც არ იყოს, ვაფშე უცხოც რო იყოს, სელფის ვიღებთ, ხელს ვართმევთ, დიდ მადლობას ვუფრით, ვაგზავნებთ. შემდეგ ფეხბურთელზე, შემდეგ ადამიანზე მოგზაურობას. კი გაშალე. აჰა. მიდი. გაშალე, გაშალე. არ ჩანს, არ ჩანს. აუ მაგრად მსხვენია ჩემი. რას იზავ? ვა! ჯიგრები, ქალაქი, გამარჯვება. სხვა სელფი და ეგრევე. პირველ რიგში დიდი მადლობა. ბევრ არ გაგა. გამარჯობა. წარმატებები, მაგრები ხართ. დააგვარდ. წარმატებები. დავკარგოთ. კარგად იყავით. ბიჭო, რა რთულია. მაგრამ გამოგვივიდა..